თელავის სპორტულ სკოლაში მინი ფეხბურთის რაიონული ჩემპიონატი ჩატარდა, რომლის ორგანიზატორი ქართული ოცნების თელავის ახალგაზრდული ორგანიზაცია იყო. საფეხბურთო ჩემპიონატში მონაწილეობას თელავის რაიონში მოქმედი თითქმის ყველა გუნდი იღებდა. გამარჯვებულ გუნდს საპრიზო, თასი და მედლები გადაეცა. გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვეტარებინა მინი ფეხბურთი, ფეხბურთის ჩემპიონატი გავეკეთებინა, ასე ვთქვათ. პროექტის მიზანია ახალგაზრდული დაინერგოს ჩემპიონატის წესი და მომგონი ამ პროექტმა დაამართლა, რადგან ძალიან გული ახალგაზრდა ჩაერთო და მიიღეს მონაწილეობა. ტურნირში მონაწილეობს თელავის რაიონის ყველა გუნდი თითქმის. და ამ ტურნირი ემსახურება, რა თქმა უნდა, ჯანსაღ და სპორტულ ცხოვრებას. დღეს გამარჯვებულს პირველ ადგილს გადავცემთ თასს და მედლებს მეორე ადგილს იგებს.